მოქმედი მარშრუტი ნომერი 211. ის გამო წაუცილებელია მოთხოვნილი ქონდა ცნობა ეს კომისიის დანაშაულება საზომას წინა კონგრესის დღემდე. რა თქმა უნდა, ჩვენი ცნობა მაგნიშნული დოკუმენტია. სამარშრუტო ხაზზე, რომელიც გაერთიანებული იყო 15 ლოტში, 15 ლოტიდან 5 ლოტზე დაფიქსირდა კონკრეტული შედეგი, რაც გამოიხატა იმაში, რომ ნებართვის მაძიებლებმა გაიმარჯვეს, დანარჩენი 10 ლოტი გამოცხადდა არ შემდგარად. გარკვეულ ლოტებზე კონკურსის არ შედგომის ძირითადი მიზეზი გახლართ ის, რომ ნებართვის მაძიებლებმა სრულყოფილად ვერ წარმოადგინეს ან საერთოდ არ იდოთ დალუქულ კონვერჯის დოკუმენტები, რაც თვითმმართველობის მიერ იყო მოთხოვნილი, რისი არ ქონდა შემთხვევაში ნებართვის მაძიებელი ავტომატურად იხსნებოდა კონკურსიდან და 10 ხაზზე ზუსტად ასეთი ნებართვის მაძიებლები იყო, რომელთაც ვერ შეძლეს დოკუმენტაციის წარმოდგენა. გამოცხადდა ხელახალი კონკურსი, რომელიც ჩატარდება მიმდინარე თვის 22 წში.